ათხეაში ვარ პარკაც ხალხი და ამ შვილების გულისთვის რომ კამდაც რომ მოგთხოვდა გენეიუზები რომ დიმალები ქუთაისში გამართეს შეხვედრა კოალიცია ძლიერი საქართველოს ლიდერებმა. მათ მოქალაქეებს საკუთარი ხედვა წარმოუდგინეს თუ როგორ უნდა გაიზარდოს პენსია. კითხვაზე საერთოდ არის რესურსი, რომ დავაფინანსოთ ჩვენი დანაპირები 1000-ლარიანი პენსია, ერთ-ერთი ყველაზე სუფერ ბიუჯეტიდან, ესე თქვა ბიუჯეტში შენაცანი არის სამართლიანი დაბეგრა სათამაშო ბიზნესი. ძალიან მომწონს, ძალიან კარგი 1000-ლარიანი პენსია და სხვა ოპოზიცია ხა კოალიციური მთავრობა რო შეიქმნება. სხვა ოპოზიციური პარტიებიც გაითვალისწინებენ, მე მგონი, მარტო თქვენ არ იქნებით. აქტიური შემოქმედი და სხვა ოპოზიციური პარტიებიც იგივე 4 ნომერი და დავაჟღერეთ, რომ ერთი წელი ახლა პროექტზე მუშაობ, ჩვენ გამოკრიტიკა ყველა და მათ შორის ოპოზიცია. და გასულ დებატები იყო აღიერება. ეხლა თუ დაფინანსებული ხარ ყველა თავის ესე თქვა საარჩევნო ამბავში ჩატარდა. ნაკლებად კი. ყველა გაითვალისწინა ეს. ანუ ეს არის რეალური, რომ ჩვენ დავადახეთ წყარო მათ. საუბარი ასევე შეეხო ქვეყნის ეკონომიკური განვითარების სხვადასხვა შესაძლებლობებს, მათ შორის ყურადღება გამახვილდა ანაკლიის პორტის მშენებლობაზე. 2020-ში ანაკლიას უნდა მიიღო პირველი გემი. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ გავხდებოდით სრულფასოვანი მოთამაშე შავ ზღვაზე. ერთ-ერთი ქვეყანა ვართ, რომელიც ვერ იღებს დიდ გემებს. დიდი გემი ნიშნავს პანამაქსის გემებს, სადაც 10000 კონტეინერი ეძებს. ეს ვიქნებოდით აბსოლუტურად სხვა ქვეყანა. შეგვეხმობა ფუნქცია რუსების პორტს ტვირთები მოაკვდებოდა ანაკლია რო გასცდება. ნოვოროსისკი გვარი, ის არის ჩვენი პირდაპირ კონკურენტი, მაგრამ ვერ ვარ კონკურენტები, თორე ის მარცხლოვანი და დიდი გემები შედის პორტში ვერ შემოწას გემები. ანაკლიის აშენების შემთხვევაში უზარმაზარი გემები შემოვიდოდნენ და ეს დაარწმავდა ნოვოროსისკს. საქართველოს სახელმწიფოს საჭირო გადაწყვეტილება კი არის. რუსებს გაუგორა კოჭი და იუღონდნენ ნოვოროსისკის პორტს არ მოაკვდეს. ასე შეიძლება უყურებდე ქვეყანას. საუბარი ასევე შეეხო სოციალური მიმართულებით კოალიციის ხედვებს. ანადოლიძემ ვრცლად ისაუბრა ევროკავშირსა და საქართველოში ამ კუთხით არსებულ პოლიტიკაზე. ევროკავშირში პენსიონერებს არ ჭირდებათ ჯიბიდან ფულის ამოღება წამლის საკითხად. ევრო ესპანეთში იცი რა ღირს პენსიონერებს სამედიცინო მომსახურება. 1 ევრო ისულიც როეძებს ადამიანებიდან. იმეშვება რა შეიძლება მათქო მე წერე ფეისბუქში ბატონო ამიტომ ყოველ წერე ზე ინსტრუმენტი ხო არ აქვს ზედმეტი ეს არის საქართველოს ყოფა და ამასავე ჩვენ მიჩვეულ მიგვაჩვენეს ამას იქით უნდა წავიდეთ სადაც ჯანდაცვა იქნება უფლება წყალობა კი არა ვიღაცას ამას რა უნდა ამას ბევრი რამე შველის ერთი ის კაზინოებისგან გადასახადების ამოღება მე ადგილობრივი წარმოებაც როგორ არის რომ ინდოეთი რუმინეთი ბულგარეთი იმდენ სამედიცინო საშუალებას აწარმოებს ექსპორტზე გადასვლა. ჩვენ რა საშუალება არის? ჩვენ რა? ბუნებრივი მედიცინა თქვენ დარეცით რა საშუალება? ნამდვილად ხონდა ჩვენ ნამდვილად. უბრალოდ ამას ჭირდება მიმხედავი ხალხი ამის გაკეთებას. ხახვის წარმოება არ არის პრობლემა, ხახვი შემოიდა კონკრეტულად. დოლარი რა ეხადო, ხო, არის სხვა. აღარის, აღარის საუბარი, დავიწყე ამაში, ეს ხო? ეს ყველაფერი არ ხო მოხერხდება რაელი ვალუტა ისეთი ხო ფი რაღაც შესაძლებელია რომელიც აკრანაში გადის უამრავ ამბები ყველაზე ო პარდონ ამბები ჩნდება ყველაზე ამბების პასარის აგერ არ ამთქვა რატომ არ შეიძლება ჩვენთან ფარმაცევტული არაჩვენ ფარმაცევტები არიან რა შეიძლება ძალიან მშობარი ჩვენი ამოცანა მოხდო ინფლაცია ასე პასარის და თორემა თუ ინფლაცია გაგზელდა მაშინ 1000-ზე რო 2000-ზე ამიტომ ჩვენ ლაპარაკობთ ინფლაციაზე მოიტოვოს ექსპორტ იმპორტის ბალანსი და შეიცვალოს ექსპორტის სასარგებლოდ უფრო მეტი ვალუტა შემოვიდეს და არ იყოს ფასები დამოკიდებული დოლარის ლარის კურსზე პარტიები მოქალაქეებთან შეხვედრებს განაგრძობენ. არჩევნებამდე, რომელიც 26 ოქტომბერსაა ჩანიშნული, სულ რაღაც 16 დღე გარჩება.